თავი 32. ამ კეთილ საქმეთა შემდეგ სანხერიბი მოვიდა, აშურის მეფე. იუდაში შემოიჭრა, გამაგრებულ ქალაქებთან დაბანაკდა და მათ აღებას ფიქრობდა. როცა დაინახა ხისკია ხუმ, რომ სანხერიბი მოვიდა და იერუსალიმის დალაშქვრას ლამოს, ითათბირა თავის მთავრებთან და მებრძოლებთან და ქალაქგარე წყაროს წყლების შეკავება გადაწყვიტა. ისინიც დაეხმარნენ. უამრავი ხალხი შეიკრიბა და დაწყვიტეს ყველა წყარო და ნაკადული, რაც იმ ადგილას მოედინებოდა. თქვეს, რადუნდა იპოვონ აქ მოსულმა აშურის მეფეებმა ბევრი წყალი. მხნეობა მოიკრიბა, ჩამონგრეული გალავანი მთლიანად აღადგინა და კოშკებამდე აამაღლა, გარედან სხვა კედელი მიუშედა. დავითის ქალაქში მილო გაამაგრა და მრავალი ფარშუბი დაამზადა. საბრძოლო მეთაურები დაუდგინა ხალხს. ქალაქის კარიბჭესთან მოედანზე შემოიკრიბა ისინი და გულითა და დელაპარაკა. გამტკიცდით და გამხნევდით, ნუ შეშინდებით და ნუ შეუკრდებით აშურის მეფეს და მთელ მის ურდოს, რადგან ის უფრო დიდია, ვინც ჩვენთანაა, ვიდრე ის, ვინც მათთან. მასთან ხორციელი ძალაა, ჩვენთან კი უფალი, ჩვენი ღმერთია, რათა შეგვეწიოს და ჩვენ სომებში იბრძოლოს. და გამხნევდა ხალხი ხისკია ხუს, იუდას მეფის სიტყვების გამო. ამის შემდეგ გაგზავნა სანხერიბმა აშურის მეფემ თავისი ელჩები იერუსალიმს. თვითონ კი მთელი თავისი ძალებით ლაქიში მოაქცია ალყაში. წარგზავნა ხისკია ხუსთან, იუდას მეფესთან და ყველა იუდეველთან, რომელიც იერუსალიმში იყო და შეუთვალა. ასე ამბობს სანხერიბი, აშურის მეფე: რისი იმედი გაქვთ მაგ ალყაშემორტყმულ იერუსალიმში? განა არ გაცდუნებთ ხისკია ხუ, რათა შიმშილით და წყურვილით ამოგხოცოთ, როცა გეუბნებათ, უფალი, ღმერთი ჩვენი გვიხსნისო აშურის მეფის ხელიდან. განა თვითონ ვიარ დაანგრია ხისკია ხუ მისი მაღლობნი და სამსხვერპლონი და უთხრა იუდასა და იერუსალიმს. ერთ სამსხვერპლოსთან უნდა ეთაყვანოთ და აკმიოთო. განა არ იცით, რა დავმართეთ მე და ჩემმა მამებმა სხვა მიწის ხალხებს. განა შეძლეს მათმა ღმერთებმა მათი ქვეყნების დახსნა ჩემი ხელიდან. იმ ხალხთაგან, რომლებიც ჩემმა მამა პაპამ მოსპო, რომლის ღმერთმა შეძლო თავისი ხალხის დახსნა ჩემი ხელიდან. აბა როგორღა შეძლებს თქვენი ღმერთი ჩემი ხელიდან თქვენს გამოხსნას? ახლა არ გაცდუნოთ ხისკია ხუმ და არ მოგატყუოთ. ნუ ერწმუნებით მას, რადგან ვერ შეძლო ვერც ერთი ერის ღმერთმა თავისი ხალხის სამეფოს ხსნა ჩემი და ჩემი მამა პაპის ხელთაგან. აბა როგორღა შეძლებს თქვენი ღმერთი ჩემი ხელიდან თქვენს გამოხსნას? კიდევ ბევრი ილაპარაკეს მისმა ელჩებმა უფალი ღმერთისა და მისი მსახურის, ხისკია ხუს წინააღმდეგ. დაწერა მან უფლის, ისრაელის ღმერთის საგმობი წერილები თან ამბობდა: როგორც ქვეყნის ღმერთებმა ვერ იხსნეს თავიანთი ხალხები ჩემი ხელიდან, ისე ვერ იხსნის ხისკია ხუს ღმერთი თავის ხალხს ჩემი ხელიდან. ხმამაღლა ელაპარაკებოდნენ იერუსალიმის ხალხის ენაზე იუდაველებს, რომლებიც გალავანზე იყვნენ, რომ შეეშინებინათ, დაეფრთხოთ და დაეპყროთ ქალაქი. ისე მოიხსენიებდნენ იერუსალიმის ღმერთს, როგორც ადამიანის ხელით შექმნილ დედამიწის ხალხთა სხვა ღმერთებს. ლოცულობდნენ მეფე ხისკია ხუ და წინასწარმეტყველი ესაია ამოცისზე და შეხაღადებდნენ ზეცას. წარგზავნა უფალმა ანგელოზი აშურის მეფის ბანაკში და დასცა ყოველი ძლევა მოსილი და მამაცის სარდალი. პირშერცხვენილი დაბრუნდა იგი თავის ქვეყანაში, შევიდა თავისი ღმერთის ტაძარში და მახვილით მოკლეს საკუთარმა ძეებმა. იხსნა უფალმა ხისკია ხუ და იერუსალიმის მკვიდრნი სანხერიბის, აშურის მეფისა და ყველა მასთან მყოფის ხელიდან და მშვიდობა მისცა ყოველი მხრიდან. მრავალმა მოიტანა ძღვენი უფლისთვის და ძვირფასი საჩუქრები ხისკია ხუსთვის, იუდას მეფისთვის იერუსალიმში და ამაღლებული იქნა იგი ყველა ხალხის თვალში ამის შემდეგ. იმ დღეებში სასიკვდილოდ დასნეულდა ხისკია ხუ და შეევედრა უფალს. ისიც ელაპარაკა მას და ნიშანი მისცა. მაგრამ სათანადო პატივი არ მიაგო უფალს ხისკია ხუმ, მის მიმართ გამოვლენილი სიკეთის გამო, ვინაიდან გული გაუამაყდა. ამიტომ რისხვა მოვიდა მასზე, იუდასა და იერუსალიმზე. გული დაიმდაბლეს ხისკია ხუმ და იერუსალიმის მკვიდრთ და აღარ მოსულა მათზე უფლის მრისხანება ხისკია ხუს დღეებში.
Aurat scheli sim di treda di debacon da his giachus. Gaik et atavis tuis saganzurebi ocrosa da verzlis. Zirpasi quebis. Etil surne lebebis. Parebisa da ovelguari sanu guari giurgelistuis. Da berlebi horcis. Marzuleulis. Magrisa da zetistuis. Da sadgomebi ovelguari saconlisa da paristuis. Tavistuis calacebi aishenada. Priad gaim raula zvilpehadam svilpeha saconevi. Radgan dizali coneba missa masgmertma. Hiskiahum dagbana zeda gihonistrolis nadinari, da quemod, Davitis calacis da savletisk en miaxiaigi. Ola sacmeshits armat ebasafzer da hiskiahu. Erthel, Babylonis mtavarta elcebis chamos visas, Romlebits misque anashi momdari sag urvelebis gamusaculevat gamoxalnes. Tavis nebaze miushuak mertma mepe, rata gamueza daigi da gaego, raedo gulshi. Aha, Hiskiahus danarcheni sit odak etilisakme, sinastar metol esaias, amocis dis hilvashia arterili, Israelisa da iudas mepetazikshi. Ganisuena Hiskiahum tavis mameptan, da dagrzalesigi davitis zeta samarchebisak sabalze. At evimia getsmas sigudilis shemdgom, telma iudam da ierusalimis mkudrebma, misnatulat kimenashe, misidze gamepta.